90% ინფორმაციულ ვაკუუმშია. დასკვნა ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს ეკუთვნის. ორგანიზაცია მცირე ზომის ფერმერთა საჭიროებების და ინფორმირებულობის შესახებ კვლევა აწარმოა. შედეგების მიხედვით პრობლემას წარმოადგენს ფერმერებში ევროკავშირის სტანდარტების და ასოცირების შესახებ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესახებ ინფორმაციის ნაკლებობა. მათ ასევე არ აქვთ ხარისხის და მოსავლიანობის გაზრდისათვის კაპიტალზე წვდომა. მცირე მიწიან ფერმერთა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად მიწის იჯარით გადაცემის სირთულეც დასახელდა. ეს პრობლემა აჭარასა და სხვა მაღალმთიან რეგიონებში გამოიკვეთა. ამასთან აღნიშნულ რეგიონში მცხოვრები ფერმერებისთვის წვავედ დგას მიწის ნაკვეთების სიმცირე. კვლევის განმახორციელებელთა თქმით, ფერმერთა დიდ ნაწილს 1 ჰექტარამდე მიწის ფართობი აქვს. ექსპერტები და დარგის სპეციალისტები არსებული სიტუაციიდან გამოსავლის გზად საინფორმაციო კამპანიის გააქტიურებას და რეგიონული მაუწყებლების შესაძლებლობებს. კვლევა მიზნად ისახავდა ფერმერთა ინფორმირებულობის ხარისხის დადგენას ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში. ძირითადი გამოწვევა ის გამოიკვეთა, რომ ნახევარმა ფერმერთა, გამოკითხულ ფერმერთა არ იცის ევროკავშირის წინაშე ნაკისრი ვალდებულებების შესახებ და შესაბამისად არასრულებს ამ ვალდებულებებს. ამას გარდა გამოიკვეთა რამდენიმე საჭიროება, რაც ფერმერებს აქვთ. ეს არის ძირითადად ფინანსურ რესურსზე წვდომა, ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით მიწის რესურსზე, წყლის რესურსზე, სამაცივრე და შესანახ მეურნეობებზე წვდომა. ჩვენ მივიღეთ დამატებითი მტკიცებულება EPRC-ის მიერ ჩატარებული კვლევის ფარგლებში ძირითად პრობლემატიკაზე, რომელსაც აწყდებიან ფერმერები. რაც მათ ხელს უშლის პირველ რიგში, რომ გაზარდონ შემოსავლები, გაიუმჯობესონ სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა, თავისი საცხოვრებელი პირობები და მესამე შესაბამისად მასშტაბის ეკონომიკაზე გავიდნენ ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულების გამოყენებით. მთავარი პრობლემა ეს არის ინფორმაციის და ცოდნის ნაკლებობა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და ამაზე უნდა იზრუნოს აუცილებლად სახელმწიფომ. ამიტომ დღეს წარმოდგენილი ეს კვლევა ძალიან კიდევ საინტერესო ერთი ნაბიჯია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ სახელმწიფოს, რომ ელემენტარულად საზოგადოებრივი ტელევიზია, რეგიონული ტელევიზიები რისთვის არსებობს თუ არა იმისთვის, რომ დაეხმარონ ფერმერები, იქნება გლეხი, იქნება და თუ უბრალოდ სოფლის მოსახლე იქნება ინფორმაციის მიღებაში.